საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ორ ივნის წმინდა ნინოს მშობლებს წმინდა ზაბულონისა და წმინდა სოსანას ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ზაბულონი კაბადოკიაში დაიბადა 280 წელს. იმ პერიოდში კაბადოკიაში ქართველური ტომები მრავლად ცხოვრობდნენ და მეცნიერთა ვარაუდით წმინდა ზაბულონიც წარმოშობით ქართველთა ტომიდან იყო. წმინდა ზაბულონის დისშვილი იყო წმინდა დიდმოწამე გიორგი, როგორც წყაროები გვამცნობენ. წმინდა გიორგის წამების დროს იგი რომში ჩავიდა და რომის იმპერატორის არმიაში დაიწყო სამსახური. მან მალე გაითქვა სახელი როგორც ნიჭიერმა მხედარმა და უბადლო მეომარმა. ფრანგებთან ბრძოლის დროს კი შეძლო თავისი გონიერების წყალობით და ფრანგთა მეფე და მთავარნი შეიპყრო და რომის იმპერატორს მიჰყვარა. იმპერატორმა ტყვეებს სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. წმინდა ზაბულონის ქადაგების გავლენით სიკვდილის წინ ტყვეებმა ქრისტიანული ნათლისღება ითხოვეს. სწორედ წმინდა ზაბულონის შუამდგომლობით აღასრულეს მათ ეს სურვილი. მოგვიანებით კი წმინდა ზაბულონმა იმპერატორს თავისი ნათლულების შეწყალება სთხოვა. რომის მთავარმა დაუთმო ზაბულონს და მის სულიერ შვილებს სიცოცხლე შეუნარჩუნა. აღსანიშნავია, რომ წმინდა ზაბულონის ღვაწლით მთელი მაშინდელი საფრანგეთი ეზიარა ქრისტეს წმინდა ნათელს. შემდეგ წმინდა ზაბულონი იერუსალიმში წავიდა წმინდა ადგილების მოსალოცად. მთელი ქონება გლახაკებს დაურიგა და იერუსალიმის პატრიარქ იუბენელთან დაიწყო მსახურება. პატრიარქმა კეთილმოწესე ზაბულონს თავისი და სოსანა მიათხოვა. ზაბულონი და სოსანა შემდეგ ზაბულონის სამშობლოში კაბადოკიაში დაბრუნდნენ. სწორედ იქ შეეძინათ შვილი წმინდა ნინო. როდესაც მოციქულთა სწორი ქალწული წმინდა ნინო 12 წლის გახდა, მშობლებმა ყველაფერი გაყიდეს და ისევ იერუსალიმს გაემგზავრნენ. წმინდა ზაბულონმა პატრიარქ იუბინალისგან აიღო კურთხევა და უდაბნოში გავიდა სამოღვაწეოდ. წმინდა სოსანამაც მონასტრული ცხოვრება არჩია. 1996 წლის 23 დეკემბერს საქართველოს წმინდა სამოციქულო ეკლესიამ ქართველთა განმანათლებლის წმინდა ნინოს მშობლები ღვთივსათნო მოსაგრე ცხოვრებისა და წმინდა ნინოს აღზრდისთვის წმინდანთა დასში შერაცხეს. ჩანთას ნატყვი არევი ახლაც ეტყობა. ის ბრძოლის პერიოდში ალექსანდრე მეტრეველს ეკეთა და მისი ამქვეყნიური ცხოვრების ბოლო დღესაც თან ჰქონდა. ის ერთადერთი ნივთია, რომელიც მეტრეველების ოჯახს ალექსანდრესგან შემორჩა და მას განსაკუთრებით უფრთხილდებიან. 1993 წლის იანვრის ბოლო იყო, როცა 18 წლის ახალგაზრდამ გადაწყვიტა ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლას თავის თანატოლებთან ერთად შეერთებოდა და მალევე შავნაბადას ბატალიონის წევრი გახდა. ბიჭები მიდიოდნენ, გამოძახება იყო ივერიაში, ხო, ახკარდათ ბიჭები და მიდიოდნენ და იქიდან წავიდა უკვე. წავიდა ეს ბავშვი და რო წავიდა, მე არ ვიცოდი, რომ მიდიოდა. ამერიკა დედა მე მივდივარო. მივდივარო და სადმე დიხარ შვილო, ახლა მე ხო არ ვიცოდი და მივდივარ ვარ შავნაბადის ბატალიონში და მივდივარ ომშიო. კარგი, მე უთხარი მაშინ და ეხლა დედა მე უთხარი, როგორც შენი ბიძა, мама, ბაბუა, ბაბუაც ნაომარი კაცი იყო 45 წელში ომის ფრონტზე გამოვლილი კაცი, როგორც წესიერი და პატიოსანი, მე უთხარი ისე პატიოსნად დაბრუნდი და ეცი შესამშობლოს. პატივი მეთქი და მართლაც მე დამელაპარაკა მაისურაძე იყო იმან და მე რო დავლოცე და რო უთხარი რო ასე მიდიხარ, მიდიხარ და ну ბავშვია ჯერღა 18 წლის ვარ, აიცოდა ომში, იმ ჯარშიდაც არ იყო შულა ნამყოფი. ბაბუაჩემს 4 ვაჟკაცი ყავდა. ამ 4-დან ყველანი იქ იყვნენ სამშობლოს დასაცავად, სოხუმში უბროსი ბიძაც, უმცროსი საშუათანაც და ჩემმა ძმაც, ამიტომ მათ შემხედარი, რომ ასეთი მამაცი და ვაჟკაცი ბიძები ყავდა, მანაც მიიყო ესეთი გადაწყვეტილება, რომ ის იქ წასულიყოს. მე ყოველთვის მიკვირს, როდესაც მან პირველად თქვა მე აქ არ დავჯდები და იმ დროს, როდესაც ჩვენ დევნილებს ყოველდღიურ საკვებს გაძებდი, მე აქ არ დავჯდებიო და მე ამ ფაფას არ შევჭამო. და მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, ნამდვილად ვაჟკაცური და მე ამაყება, იმიტომ რომ ეს არ არის ე ადვილი, რომ შენ იცი, რომ ერთი ფეხით უკვე სიკვდილს უყურებ თვალებში.
Batalionis წევრობიდან დაახლოებით ერთ თვეში, 17 თებერვალს, 18 წლის ალექსანდრა მეტრეველი კიდევ სამ მეგობართან ერთად ოჩამჩირის რაიონის სოფელ კინთხში ალყაში მოაქციეს და უმოწყალოდ დახვრიტეს. იქვე კიდევ 6 თანამებრძოლი დაიღუპა. Batalionis წევრებმა შეძლეს და დიდი გმირობის ფასად 10-ვე გარდაცვლილი ვაჟკაცის ცხედარი ბრძოლის ადგილიდან გადმოასვენეს. Გავიდა დაახლოებით 10 ბიჭი იყვნენ და იქ უკვე აფხაზები ჩასაბრებულები იყვნენ, ელოდებოდნენ, მათ იცოდნენ, უკვე ამათ ჩვენებს თავის პოზიცია ქონოთ და ისინი უკვე ამ ალყაში შესულები იყვნენ ამ სოფელში და ალყაში მოხვდნენ ეს 10 ბიჭი აქედან. მხოლოდ ორმა დააღწია თავი, მაგრამ მათი მეომრები შემდეგ ამ სროლები რო დაიწყო და შემოტევა რო დაიწყეს, შავნაბადის ბატალიონი წავიდა უკვე დასახმარებლად, მაგრამ უკვე გვიანი იყო, იქ უკვე 4 ბიჭი, აი ეს სურათებზე არის ნაჩვენები, აი ამ სურათში არიან ერთად, აი ეს ზური რეხვიაშვილი, ეს ჩემი ძმა ალექსანდრე მეტრეველი და რეზო რეხვიაშვილი და მეოთხე არ არის კიდე ტარიელ მეტრეველი. ეს ოთხი დაიღუპნენ ერთად. სასტიკად ნაწამები იყვნენ, ჩემი ძმა კიდევ შედარებით ცოტა მოშორებით იყო და ეს ბიჭები ისე იყვნენ ნაწამი, მათი სახეები ახლა ჟურნალშიც არის, აღბეჭილი გადაიღეს შემდეგ. საერთოდ სახე არც ჰქონდათ, იმდენად ნაწამები იყვნენ, აი ვერც გეტყვით რა, მე პირადად ეს არ მინახავს, მაგრამ სურათებზე არის აღბეჭდილი ეს ყველაფერი. შვილის გარდაცვალების შემდგომ მამა დავით მეტრეველი შეუერთდა მებრძოლებს, თუმცა მასაც შვილის მსგავსი ბედი ხვდა წილად. სოხუმის შემოტევის დროს 1993 წლის 16 სექტემბერს აფეთქების შედეგად თავადაც ახალგაზრდა 42 წლის მებრძოლი სასიკვდილოდ დაიჭრა. მე კიდე ბედნიერი როგორ ვარ, მაგრამ ბედნიერი იმაში ვარ, რომ ჩემი შვილი და ჩემი ქმარს ცუდი არაფერი არ ჩაუდენია ჩვილო და საქართველოს გულიზა შესწირეს თავი. ნამდვილად ბედნიერი ვარ და ვიტყვი იმასაც, რომ იმ შავნაბადის ბატალიონის ბიჭები, ვინც იმათან ერთად არიან დაღუპული, ღმერთსაც ხომ სანთელი და ხსენება არ მოსშლოდეთ იმათ ჩვილო. და აქეთ კიდევ სხვების საქართველოდან ძალიან ბევრი ბიჭები არიან დაღუპული, ძალიან. მამას სოხუმის შემოტევის დროს, უკვე როდესაც შემოტევა დაიწყო 16-ში, ძალიან მასშტაბური შემოტევა იყო მაშინ და უკვე 16-ში, ჯერ პირველ 16 მარტს გადაურჩა სოხუმი, იმიტომ რომ ჩვენი ვაჟკაცების, ჩვენი მეომრებით, იმიტომ რომ ისინი მზადყოფნაში იყვნენ და იმდენად მომზადებული იყვნენ ამ ყველაფრისთვის და აი შემდეგ ის სექტემბრის განიარაღი, ის რომ მოხდა მოლაპარაკება, აი მის შემდეგ განაიარაღეს, უკვე ძირითადი ტექნიკა არ იყო და ამიტომ აფხაზებმა მოახერხეს, შემდეგ კიდე მოახერხეს შემოტევა აგვისტოში დაიწყო და მამა დაიღუპა 17 სექტემბერს. მასთან ერთად იყო ჩემი სოფლის ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელმაც ხო ჩვენ მოგვიყვა ეს ყველაფერი, როგორ იყო, როგორ მოხდა, რომ ვიღაც მეომარი, რომელიც მეომარი შველას ითხოვდა და მამა შეპრუნდა და ამ ბიჭს უთხრა შენ არ შეხვი და მე მივდივარო და ეს ბრონჟილეტი, რომელიც ეკეთა, ის მოიხსნა მამამ, ის გამოიყვანეს ეს დაჭრილი და ეს მოახერხეს მისი გადაყვანა საავადმყოფოში, მაგრამ მამა კიდევ რომ შებრუნდა კვლავ, ამ დროს ჩამოვარდა მინამიოტი აფეთქდა და მასკოლკებიდან მამა უკვე დაიჭრა. მეტრეველების ოჯახი მიუხედავად უდიდესი ტკივილისა და ტრაგედიისა, მადლობელია უფლის, რომ მათ მომავალთაობებს გმირობის შესაშური მაგალითი დაუტოვეს. სულ მალე ალექსანდრე მეტრეველის და მასთან ერთად დაღუპული კიდევ 9 მებრძოლის ცხედრებს სოფელ ოდიშიდან გადმოასვენებენ და დიღმის ძმათა სასაფლაოზე დიდი პატივით დაკრძალავენ.
Tbilisi's Centraluri Saavadmqopos bazaze gadaudebeli dakhmarebis akhali departamenti gaixsna. Ganqopileba shromis janmrtelobisa da sotsialuri datsvis ministris muadgilem gaxsna. Valeri Qvaratskhelian tanamedrove teknikit aghjorveli departamenti daatvaliera da medikosebsats gaesaobra. Rogor chekhvedraze aghinishna ganqopileba sakartvelos bankis dafinansebit ganakhda da asamde kritikuli patsientis migheba da martva 24 saatis ganmavlobashi ikneba shesadzlebeli. Акарис, ახალი რეგულაციები თუ სრულად სხვა მიდგომები აქვს ცალკე საწოლები და ცალკე ბოქსები პაციენტებისთვის არ არის ერთი დიდ დარბაზში მოთავსებული ყველა პაციენტი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ინფექციების კონტროლის კუთხით და ეს არის თანამედროვე მიდგომა. ზუსტად ესეთი მიდგომები არის უკვე ძალიან წარმატებულ ქვეყნებში და მე მიხარია რომ დღეს ჩვენს ქვეყანაშიც ესეთი მიდგომით პირველი ესეთი განყოფილება გაიხსნა. ძალიან სასახაროა წარმატებული პროექტის ნახვა. ჩვენ დააფინანსეთ ეს პროექტი და ვაგრძელებთ ასე ვთქვათ დაფინანსებას, როგორც ცირე, საშუალო და დიდი ბიზნესის. ეს არის ძალიან პროფესიონალი გუნდი, რომელიც ვითარდება უკვე წლებია და ძალიან დიდი პატივია, რომ ჩვენ ასე ვთქვათ მონაწილე ვართ ამ განვითარების. ამ საავადმყოფოს შეუძლია მიაწოდოს დღეს პაციენტებს ყველანაირი სახის სამედიცინო მომსახურება მაქსიმალურად ძრავად, ხარისხიანად და ეფექტურად მოკლე დროში. ქირურგია, ნეიროქირურგია, კარდიოქირურგია, ანგიოქირურგია, რეანიმაცია, ინტენსიური თერაპია, გადაუდებელი მედიცინის დეპარტამენტი, ყველა განყოფილება არის დღეს ხელმისაწვდომი. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლას ესტუმრა. უწყების წარმომადგენელმა მოსწავლეებსა და მასწავლებლებს თანამთავრებელ გამოცდებზე მიღწეული წარმატებები მიულოცა. აღსანიშნავია, რომ საათესტატო გამოცდებზე საქართველოს მასშტაბით საუკეთესო შედეგები რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლამ აჩვენა. ეს გახლავთ ერთადერთი სკოლა, რომელსაც ყავს ორი ისეთი კურსი დამთავრებული, რომელმაც 8-ვე დამამთავრებელ გამოცდაში მიიღო 10 ქულა ყოველგვარი დამგვარლების გარეშე. ამასთან 70 კურსი დამთავრებულიდან უმრავლესობას აქვს 8-ზე მეტი მაჩვენებელი და რაც შეეხება 9 და მეტ ქულას მიიღო მოსწავლეთა 70%-მა. ასეთი საუკეთესო შედეგებისთვის ჩვენ ნამდვილად მადლობას უხდით სკოლას, თვითონ პედაგოგს, მშობელს და თვითონ მოსწავლეს. დამთავრებული თავის ქალაქურსავის და მეოთხე საჯარო სკოლა და გამოსავლში გამოცდებზე 8-ვე გამოცდაში მივიღე უმაღლეს შეფასება 10-იანი. ჩემი აზრით ეს უმაღლეს შეფასება დიდ დამსახურება მიუძღვის სკოლასაც, ასევე ჩვენ მეცადინეობასაც, რიგ შემთხვევაში გამართლებასაც, ინტუიციას და რა ვიცი, ის ცოდნა რაც მივიღეთ, ყველაფერი შევაჯამე ამ ბოლო წელს და დავწერე 10-იანებს. იმერეთში ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია მოხდება. ინიციატივა პროგრამა ქართული ჩაის ფარგლებში განხორციელდება. პირველი დაფინანსება კოოპერატივმა ხავერდოვანი ჩაი მიიღო და 10 ჰექტარ მიწის ფართობზე ჩაის პლანტაციებს აღადგენს. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ლევან დავითაშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სარეაბილიტაციო სამუშაოებს ადგილზე გაეცნო. ქართული ჩაის ფარგლებში დაიწყო პირველი სარეაბილიტაციო სამუშაოები ჭიათურის მუნიციპალიტეტში. ჩვენ 10 ჰექტრის რეაბილიტაციას ვახდენთ ახლა. 80% თანადაფინანსებას სახელმწიფო მოახდენს და დაახლოებით 20,000 ლარს აღემატება. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა იმერეთის რეგიონში. სახელმწიფოს დანაპირებით ჩაის აღორძინების შესახებ დაიწყო. იმერეთის რეგიონი პირველი რეგიონია, სადაც ასე ვთქვათ ჭიათურის რაიონში პირველი პროექტი განხორციელდა დღეს. მივიღეთ ჩაის პროექტში მონაწილეობა. 5 კაცი ვართ კოოპერატივში. ჩაი არის სერიოზულად კარგი ხარისხის. აქ დაახლოებით 30 ადამიანი დასახლდა, ოჯახი დასახლდა. დარგე ხე როგორც სიცოცხლის სიმბოლო, ყველაფერი ჩვენს ხელშია. აღნიშნული სლოგანით რევმატოიდული ართრიტით დაავადებულ პაციენტთა კავშირმა გამწვანების აქცია 9 აპრილის ბაღში მოაწყო. ორგანიზაციის წევრებმა თბილისის ცენტრში მდებარე ბაღს წიწვოვანი ხის რამდენიმე ენერგი შემატეს. როგორც კავშირის დამფუძნებლებმა განაცხადეს, ღონისძიების მიზანია საზოგადოების ინფორმირებულობა დაავადების შესახებ და ცნობადობის ამაღლება. რევმატოიდული ართრიტი განეკუთვნებოდა იშვიათ დაავადებათა რიგს, რომ
რომელიც თანამედროვე ეპოქაში საკმაოდ გახშირდა. ამიტომაც აუცილებელია საზოგადოებას ჰქონდეს საკმარისი ინფორმაცია, რათა მოხდეს დაავადების დროული დიაგნოსტიკა. რევმატოიდული ართრიტით დაავადებულ პაციენტთა კავშირი საინფორმაციო კამპანიებისა და აქციების მოწყობას მომავალშიც აქტიურად აპირებს. ჩვენ გავწიწოვან პატარა ხეებს, ხე არის ჩვენი ლოგო, ჩვენი კავშირის ხელი და ხე, იმიტომ რომ ხელიდან იწყება ეს ავანტროპობა და რაღაცა სიმბოლურად ჩვენ გვინდა რომ როგორც აი ეს ხე აქ დღეს დაიწყებს თავის სიცოცხლეს, ისევე ჩვენმა პაციენტებმა მომავალში განთავისუფლდნენ ყველანაირი პრობლემებისგან და იმედი გვაქვს ძალიან დიდი რომ ამ თვის ბოლო აქცია, რომელიც არის ჩაფიქრებული ხელების ჩაკიდების აქცია თავისუფლების მოედანზე და მერე პეტიციის გადაცემა სახელმწიფო სტრუქტურებისთვის, ჯანდაცვის სამინისტროსთვის და მერიისთვის, იმისთვის რომ ეს ჩვენი პრობლემები მიიღონ ახლოს გულთან და დაეხმარონ ამ პაციენტებს. რევმატოიდული ართრიტით დაავადებულ პაციენტთა რიცხვი თანდათან მატულობს და მატულობს. ეს ფაქტიურად არის 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სერიოზული დაავადება. ამ დროს ხდება ის, რომ საკუთარი ორგანიზმი ომს უცხადებს საკუთარ სახსრებს და გამოიმუშავებს ანტისხეულებს მის საწინააღმდეგოდ. რევმატოიდული ართრიტით დაავადებულ პაციენტთა კავშირმა დაგეგმა სხვადასხვა ღონისძიებები. ანუ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ცნობადი გახდეს ეს დაავადება საზოგადოებისთვის. მსგავსი აქციები ძალიან უწყობს ხელს დაავადების პოპულარიზაციას. ფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი ინიციატივაა, პირველ რიგში სიმბოლური, ხე ნამდვილად ასახავს და ასოცირდება ჩვენ სახსრებთან და გვინდა, რომ ჩვენი სახსრებიც ისეთივე სიცოცხლის უნარიანი იყოს, როგორც ეს ხეები დღეს რომ დავრგავთ. მე თავად ვარ პაციენტი, ძალიან ვაცნობიერებ მსგავსი მოვლენების მნიშვნელობას. ეროვნულმა გალერეამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს უმასპინძლა. შეხვედრა პროექტის ინკლუზიური განათლება საქართველოს მუზეუმებში ფარგლებში შედგა. ღონისძიებაზე ბავშვებმა გალერეაში გამოფენილი ნამუშევრები დაათვალიერეს და სახალისო თამაშებში მიიღეს მონაწილეობა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტი ორ თვეს გაგრძელდება და მასში 6-დან 18 წლამდე ასაკის 300-მდე ბენეფიციარი ჩაერთვება. სიახლე ასოციაციის ხელოვნება საზოგადოებრივი ინტერესებისთვის ინიციატივით ხორციელდება. ორგანიზატორების განმარტებით პროექტის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემო შესაქმნელად გალერეის თითოეული თანამშრომლისთვის სპეციალური ტრეინინგი ჩატარდა. ბავშვები არიან ძალიან აქტიურად ჩართულები, თვითონ პროგრამა რომელიც შემუშავდა არის სრულად ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისათვის. აბსოლუტურად კურატორიც ახლა ვინც ატარებს პროგრამას არის მომზადებული სრულად. ამ პროექტის ფარგლებში ჩატარდა ტრენინგები და გალერეის თანამშრომლები არიან უკვე მომზადებული სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანების მისაღებად. პროექტი მოიცავს ინკლუზიური პროგრამების შემუშავებას, განხორციელებას და შემდეგ ამ პროგრამების დამკვიდრებას საქართველოს მუზეუმებში. ზოგადად პროექტი დაიწყო 1 იანვარს და გრძელდება 9 თვის განმავლობაში და ეს არის პროექტის მეორე ეტაპი, რომელიც უკვე მოიცავს უშუალოდ ბავშვების ჯგუფების ვიზიტებს საქართველოს ეროვნულ გალერეაში. თვითონ პროგრამა შედგება ორი ეტაპისაგან, ეს არის ექსპოზიციის დათვალიერება, კონკრეტულად ამ ფიროსმანის დარბაზებზე საუბარი და შემდეგ შემოქმედებითი აქტივობა. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას ჯანმრთელობის სახლმა უმასპინძლა. ჯანმრთელობის სახლის ჯანმრთელი თაობა, ასე ეწოდა საზეიმო შეხვედრას, რომელიც პროფესორ ამირან ქორიძის ინიციატივით გაიმართა. ღონისძიებაზე კლინიკის ხელმძღვანელმა სხვადასხვა წელს სამშობიაროში დაბადებული პატარები მიიწვია. შეხვედრაზე ბავშვების განწყობაზე ჯამბაზებმა და მულტფილმის გმირებმა იზრუნეს. კლინიკის ეზოში კი პატარების სახალისო და გასართობ პროგრამაში ჩაერთვნენ. ეს დღესასწაული, რასაც 1 ივნისი ჰქვია ბავშვთა საერთაშორისო დღე, არის ალბათ დღესასწაულებს შორის ყველაზე ჰუმანური დღესასწაული, რომელიც 50 წლის უკან მიიღო გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ და დღემდე მიდის ბრძოლა იმაზე, რომ ბავშვის უფლებები რაც შეიძლება ფართოდ იყოს დაცული, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემებია დღეისათვის ამ დარგში და ჩვენ ყველა ერთად უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვებს გქონდეთ ბედნიერი მომავალი. ვისაც შეგვიძლია რაღაცით, მაინც უნდა დავეხმაროთ მათ.
დღეს ბავშვთა დღესთან დაკავშირებით ბატონმა ამირან ქორიძემ გაგვიკეთა ესეთი საჩუქარი ბავშვებს. მოგვიწვია არიან მურთმილმის გმირები, არის ჯამბაზი, გამრთობი და რა ვიცი, ძალიან კარგი სიტუაცია, ბავშვებს მოეწონათ ძალიან, ძალიან გაერთნენ. ნაყინის თაიგული ბავშვებს აღნიშნული სახელწოდებით საქველმოქმედო აქცია კომპანიამ გურჯაანის ნაყინი თბილისის ზღვაზე მდებარე აფხაზეთიდან დევნილთა სკოლის აღსაზრდელებისთვის მოაწყო. კომპანიის წარმომადგენლებმა მოსწავლეებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცეს და თითოეულ მათგანს ყველა პატარისთვის გამორჩეულად საყვარელი ნაყინი დაურიგეს. მოსწავლეებმა თავის მხრივ სტუმრებს მადლობა სპეციალურად მათთვის დადგმული კონცერტით გადაუხადეს. გურჯაანის ნაყინი თითქმის ყოველ წელიწად ჩვენ საჯარო სკოლის მოსწავლეებს ანებილებს და აუხალისებს ცხოვრებას. ამისათვის მინდა დიდი მადლობა გადაუხადო გურჯაანის ნაყინის გენერალ დირექტორს ბატონ გურამ ბერიკაშვილს და ქალბატონ მანანა გეგიძეს, რომლებმაც ჩვენს პროექტს მხარი დაუჭირეს. ჩვენი მიზანია ჩვენს ბავშვებს გაულამაზოს სიცოცხლე და ცხოვრება. მადლობა მინდა გადაუხადო გურჯაანის კომპანიას, რომ ასეთი დღე მოგვიწყვეს და გაგოხალისეს ბავშვები და ასევე ნაყინების გადმოგზავნეს. ყველა ბავშვულოსა ბავშვთა დაცვისთვის.